საღამო მშვიდობის, როგორც ყოველთვის 18 საათი 7 წუთია, მაგრამ ჩვენ ჯერ კიდე ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ჩვენი მორიგი სტუმარი გახლავთ ნიჭიერი მომღერალი ყოველთვის საყვარელი ქალბატონი თიკა მახალდიანი. მოგესალმები თიკა, დიდი მადლობა. მოგესალმებით. მობრძანებისთვის, მადლობა რომ მოხვედი. როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? ძალიან მიყვარს. მეც კარგად ვარ. ხო არა, ისე უსმენ ხოლმე, აი გადაადგილების მომენტში ხა გასაგებია, რომ სახლში არ ჩართავ, მაგრამ კი, მანქანაში ყოველთვის. მანქანაში ყოველთვის მომართული გაქვს და გაინტერესებს ალბათ, თუნდაც როცა ახალი სიმღერა პრემიერდება, რამდენად მოთხოვნადია, ხო? რა თქმა უნდა, ბრა. ახალი სიმღერა ჩაიწერა. ჩემთვის ხა ძართული ამ თემაზე საუბარი. ხო, იქიდან გამომდინარე, რომ ამბავია, კი ბატონო. ხო, ეს სიმღერა დედას ეძღვნება. მის ხსოვნას. დიახ, და ანუ ზოგადად ვფიქრობ, რომ აი რაღაცა ყველა ადამიანს შეუძლია ამ სიმღერაში რაღაც თავის ისტორია მოწეპნოს. იპოვოს, კი ბატონო. ანუ ისეთი ტექსტი აქვს, რომ ცოტა რაღაც ისეთი დასაფიქრებელია, ასე ვთქვათ, და მოკლედ ამ სიმღერაზე ვისაუბრებ, ანუ ვის ეკუთვნის, ხო? მაიკო კაჭკაჭიშვილს ეკუთვნის. ანუ შენ მიხვდი რომ ზადიყავი უკვე, ხო, რო ჩაგეწერა მსგავსი თემატიკის სიმღერა? კი, ანუ მიხვდა ძალიან, რომ რაღაცა გამეკეთებინა მისთვის. და ესე გადავწყვიტე, რომ სიმღერა ჩამეწერა, რომელიც ყოველთვის იქნება, დარჩება რა და არასდროს არ წაიშლება, ასე ვთქვათ. ხო და მაიკოსია მუსიკა, ტექსტი თემოსაჯაიას ეკუთვნის და ეს ვერსია გააკეთა ზვიად ბოლქვაძემ. არანჟირება და ანუ ორკესტრი, ყველაფერი ზვიად ეკუთვნის. და კლიპსეც ვიტყვი. კი ბატონო, გუშინ დაპრემიერდა, ანუ სატელევიზიო პრემიერა იყო ამ ვიდეო რგოლზე, კი. და ნამდვილად რეჟისორი გახლავთ გოგიტა ჩიკვაიძე. და მოკლედ ესე შედგა კოლაბორაცია კარგი ხალხის. და დღეს უკვე დაიდარდოს ეთერში მზე შემოდგომის, აი ესეც სახელწოდება აქვს სიმღერას, რომელსაც ჩვენ მოვისმენთ და შენს გულშემატკივრებს ექნებათ საშუალება იმის, რომ ჩვენს ტალღაზე მოისმინონ ეს სიმღერა. სანამ გავაჟღერებთ, მინდა აღნიშნო, რომ ძალიან კარგ ფორმაში ხარ. თემას გადაუხვევ ცოტა, იმიტომ რომ თან ახალი წელი მოდის და რაღაც დარჩა, ხო, სულ რაღაც რამოდენიმე კვირა და იმინდა ახალი წლის თემასაც შევეხოთ. როგორია შენ წინა საახალწო განწყობა და ემზადები თუ არა ახალი 2022 წლისთვის და როგორ ემზადებით, ასე ვთქვათ, რა ტრადიციები გაქვთ ოჯახში? კი, რაღაცნაირად ვემზადებით მაინც, იმიტომ რომ თუნდაც პატარასგან გამომდინარე, ხო? ხო, შეიძლება ნაძვისღეჯი არ დაგვიდგა. როდის გაქვთ აი ტრადიცია ნაძვისღის? მე ყოველთვის მეზარება ხოლმე აი ნაძვისღის აწყობა და დაშლა. აი არ შემიძლია, ანუ ხო არიან ხალხი რომ უყვარდ და პირველ დეკემბერს გავენ, აი არა. და დაშლას რაც შეეხება, კაი მორთვა ხო და მე რაღაც იანვარში უკვე გიწევს ხო აღება ამ ნაძვისღეს. ეგეც გეზარება. კი, ძალიან მეზარება. და ანუ იმიტომ არის უშველებელი ეს ნაძვისღე და აი იმის აწყობა და მე ანუ ყოველ წელს ახალ ნაძვისღეს არ ყიდულობთ, ესე იგი როგორ შეხვდე? აი შარშან შევიძინეთ ეს ვებერთელა ნაძვისღე და შარშანაც ძლივს ავაწყვეთ და ეს სათამაშოების მხრივ სიახლეებს ცდილობ ხოლმე რომ იყოს ყოველწლიურად. ეს ვცდილობ რომ რაღაცა შევამატო, ასე ვთქვათ, 1-2 სათამაშო მაინც. სიმღერის მხრივ რა შეეხება არის ღონისძიება სადმე დაგეგმილი, სადაც მიიღებ მონაწილეობას? კი, გარეთ გალა კონცერტზე, ანუ კონცერტი, კი ბატონო, და ესე იგი მე და თეატრალურის კვარტეტი მღერით ერთად სიმღერას, შემდეგ მოგიტანთ ამ სიმღერას, არის ულამაზესი. ანუ სტუდიური ვერსია იქნება ამ სიმღერაზე, რომელიც ამ გალა კონცერტზე შესრულდება. კი ბატონო. კარგი, მეკვლეობის თემას რაც შეეხება, თქვენი პატარა ალბათ მეკვლე, ხო? ყველაზე პატარა ოჯახს წავედი. მე თითქმის არასდროს არ ვარ ხოლმე სა. ან შენ გამოდიხარ მეკვლე? ხო, აი ძირითადად მე, ან ხო, აი ვიღან ჩემი ძმა, ან რაღაცა ეს, ან ჩვენ მივდივართ ხოლმე მე ჩემი მეუღლე და ბავში იქით, ანუ მშობლების სახლში, ასე თქო, და ანუ ყველა ერთად ნათესავები ერთად ვართ ხოლმე ახალ წელს და ახალ წელსაც ესე იქნება.
და ანუ ბევრი ერთად ვართ ხოლმე. კარგი, სახელწოდ უბრალოდ შევეხოთ, მოდი აქვე. Ну, надюс гвезареба, მაგრამ არა. აი, შარშან გავაკეთე პირველად საცივი. მე როგორი იყო, როგორ შეაფასეს ოჯახის წევრებმა? ცირა, მე ვერ გავსინჯე, სიმართლე რომ გითხარით, იმიტომ რომ ვიყავი მარხვაზე და 7-ამდე კი ამშავდა და ვერ ხარჯა. ანუ მე უკვე აღარ მოგეწონებოდა. ჩემმა მეუღლემ თქვა, კარგიაო და ვერ გეტყვით. და წელსაც ალბათ მოიცხოვს, რომ კიდევ მომზადდეს საცივი, არა? თუ უარზე ხარ. ნახოთ. ნახოთ, ნახოთ. კარგი, მოდი ჩვენი ეთერის მეშვეობით ახლა მიულოცოთ სრულიად საქართველოს დამდეგიშობა ახალი წელი. აუცილებლად ვუსუროთ ყველას ჯანმრთელობა პირველ რიგში, რაც ძალიან გვინდა ყველას და გჭირდება, კი. გჭირდება და ვუსურვებ, რომ 2022 წელი იყოს პანდემიის დასრულების თარიღი. და წარმატებული ყველასთვის და რა ვიცი, ყველაფრის კარგის მომტანი ყველა ოჯახში. მადლობა, მე გიელოცავ დამდეგშობა ახალ წელს და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს სიმღერა მზე შემოდგომის, მუსიკა ეკუთვნის მაიკო კაჭკაჭიშვილს, ლექსის ავტორი თემო საჯაია გახლავთ და სტუდია დავით უგრეხელიძის. დავით უგრეხელიძის უნივერსალი ერქვა, ხო, ადრე თუ აღწდები. ისე ვიქარიან. იქ ჩაიწერა. არა, სხვაგან ტერიტორია შეიცვალეს. და ნუ აი ახლა ჩვენ დავაპრემიერებთ ამ ახალ სიმღერას. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. ბევრი წარმატებები და რაც თქვა, როგორც ჩვენ აღნიშნე, ჯანმრთელობას გისურვებ შენს ოჯახთან ერთად, ბედნიერებას და ყოველივე კარგის მომდანი ყოფილიყოს 2022 წელი შენთვის.